ესტონეთის მთავრობა რეგიონული მედიის წარმომადგენლებისთვის სასწავლო პროექტის განხორციელებას იწყებს. პროგრამის ფარგლებში საქართველოს რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის წევრი ტელეკომპანიების ჟურნალისტები ესტონეთში ერთი კვირით გაემგზავრებიან და იმ გამოცდილებას გაეცნობიან, რაც ქვეყანამ ევროკავშირში გაერთიანების შემდეგ აგროსფეროში დააგროვა. ესტონეთში გამგზავრებამდე ჟურნალისტებს საქართველოში ევროკავშირის ელჩი შეხვდა. ელჩმა იმ პროექტებზე ისაუბრა, რაც ევროკავშირი ჩვენს ქვეყანაში სოფლის მეურნეობის სფეროში ახორციელებს. პროექტში ქვემო ქართლის ტელერადიო კომპანიის ჟურნალისტი მარიამ სოლოღაშვილიც მონაწილეობს. მოგეხსენებათ, ესტონეთის მთავრობას აქვს პროექტი რეგიონული მედიის წარმომადგენლებისათვის, კერძოდ ტელემაუწყებლებისათვის. გვექნება 4 გასვლითი ვიზიტი ესტონეთში, სადაც გავესწრებით უშუალოდ ადგილზე, როგორ მუშაობს იქაური სისტემა. მათ შორის პირველი გასვლა ეხა ეგეკმება სოფლის მეურნეობის კუთხით. დღეს ევროკავშირის ოფისში ჰქონდა სპეციალური შეხვედრა მიმართულებით, რომელსაც ჩვენც მონაწილეებს, პირველი გასვლის მონაწილეებს, ევროკავშირის წარმომადგენლებმა ემპარტის პროექტის ფარგლების შესახებ და ემპარტის პროექტის აქტივობების შესახებ გააცნეს და მიეწოდეს ინფორმაცია. ზოგადად ტური არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჟურნალისტებს ამ მიმართულებით ძალიან მწირი ინფორმაცია აქვთ, ამიტომ ძალიან კარგია, როდესაც ასეთი ტურები ეწყობა და ჩვენ გვეძლევა საშუალება, რომ მეტი ინფორმაცია მივიღოთ ამ მიმართულებით. დღეს ჩვენ შევხვდით ევროკავშირის ელჩს, მისგან მივიღეთ ინფორმაცია იმ პროგრამის შესახებ, რომელსაც ემპარდი ახორციელებს. ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი და ვიმედოვნებ, რომ ჩვენი ტური იქნება ძალიან ნაყოფიერი და ჩვენ საზოგადოებას უფრო კომპეტენტურ ინფორმაციას მიაწოდებთ.